ესე ციღოს. ძალიან კაი გაიხარეთ. გაიხარეთ, როგორც ხედავთ. მიხარიაო ხალხი ამბობს და. რა ვიცი რა გითხრათ. ა ბატონო. ამდენი ადამიანია მარტო ამ მოედანზე. კარგად დააკვირდით. ხო, ვიღაცებს სახეების დამახსოვრება უნდა და დაგვიმახსოვრეთ არც მაგის პრობლემა არ გვაქვს. ბევრი ვარ ძალიან და რა ვიცი. თქვენი მახსოვრება რამდენს გასწრებ. დიდი ხანია მოვდივარ. სიმართლე თუ გიგოთ. ანა ორიენტაციის გარკვევის უნარიც აღარ მაქვს. საით ვივდივარ და რავშვები. ვენას გასაგებია. და მეორე მასე. სად გამოვედი? ამ საკმეთ სადღაც გამოვა. ხო. გამოვედი. ცოტა ხანს დაკავებთ გავალი ხე სემისკენ ხო? ტელეფონის ნომერ ხო გვაქვს? შე, მაგი წერია, ყველაი ჩამკარეთ ჩაის შემსას და. ბადამდე ისე ხშათულია. აჰა. წავედი მე და შემეხნიანე მარი. ვიღებ მივახციო სცენამდე. ანამდე ო დაათარიერო ხალხი. აკაკი. გამელოთ. ა? სამო ცოტა გავიწიოთ, ხო? მეც ხალხს ვაფიქსირებ უზდაპირ ეთერში. მინდა რომ ყველამ დაინახოს რამდენი ბარ. დახე. არა, არავინ. მე ცუდი მხედველობით მახსოვრობა მაქვს და ვამბობ თუ ვინმე მიცნობთ, მითხარით, გამაჩერეთ. თორემ მე ვერ ვცნობ ადამიანებს სამწუხაროდ. რაღაცა ჟურნალის მედიას ვერ ვხედავ, მედიას და. დრო ჯერ არ დაწყებულა, შეიძლება დრონიც. დრონიც დავინახო, ხო? აქ ცოტა მეჩხრადაა ხალხი. მეტყობა ნელ-ნელა შემოიკრიბებიან. არაუშავს მოდიან. ჰა? მოდიან თქო, მოდიან გვიერთდება კოლონები. ო, აი იქეთ გახედეთ ამდენია. ხოდება დასა. გახედეთ ამდენი ხალხი. ხო, რა ვიცი. თითო-თითო ხახვი გვირიგდებდა, კარტოფილი კიდეა. პირდაპირ ეთერში იქაც ჩანს რამდენი ზვარც და ამდენი ხახვი და კარტოფილი საქართველოში თუა ხო კაი? ისე მოცნარ სახეებსაც ხედავ. ადამიან დაძალების მომოყავს იცინის ხოლმე ხო? ეს მომენტი მომწონს ძალიან დაძალების მომენტი და დაშინების მომენტი. ეს რომ ვიღაცას დააშინებ და დააძალებ რა მის. სიმაღლე არ მიწყობს ხალხს, ხოლმე უფრო დაგანახებდით რამდენი ადამიანია. ამასობაში დავიკარგე გონია მეთვიკი. უკან დავდრუნდე, თორე ძალიან ძალიან დავიბენი მე და პროზუსტა ძალიან არცი ჩემებს. გამოდით კაცო, გული თუ არ გიდგება სახში, გამოდით ჩვენთან. აჰა, ჯამთელობა რომ არ გიწყობთ ხელს, ისეთები დარჩი სახში და მაგედა გული შევადგირეთ. შენს გასაგონად მამბობ ასლამაზიშვილი. დანარჩენები იყავით ჩვენს გვერდით, მოდით. აი პატარა ბავშვებიც არიან. ყველაფერად. ბევრი ვართ ძალიან. ვიღაცა ამბობდა ას
კაციო, ას კაცო ვერ გამოიყარსო და ეთქვა და ასის ვერებ რა არის ის ის ამას ამბობ და აი როგორ აძალებენ ადამიანებს და იმხარეთ კაი გოგოები ხარ გაიხარეთ ასი აძალებენ ადამიანებს აქ მოსვლას სულ სიმღერ მოკლედ ძალიან საინტერესო პროცესები გვაქვს რა ვიცი დედა უკუდო დავდივარ მაგრამ ამინდია ფანტასტიკური ამიტომ ფუტი არ წაწყვილია დავტოვე სამარშრუტო ტაქსიში ამინჩიაც არ გაუმართლა ნაცებს რა სიზამრას ო რა ზღვა ხალხია იქეთ რა კაია ეს პირდაპირი ეთერი რომ აქვს ფეისბუქს აი მოცოს ყველაფერს პირდაპირში რო აჩვენებს როგორ მინდა ვიღაცა ნაცნობს გადავაწყო შენც არ მომიწე გაიხარეთ ამას მინდა ეს მინდა რომ დაგანახოთ ყველას ნახეთ რამდენი ადამიანი მოდის ნახეთ გადაჭედილია ყველა ო კარგად ხედავთ ყველაფერს მიხარია აიმე ანა მგზავრებიც დავკარგე ამდენ სიარულში აქეთ იქით. ოი, რა დამასი პაწობაია. საყვარე. გამოკრანჭულია ეს ხალხი და მე რო ყანის მუშას ამით ვარ ჩაცმული. ვერ ვხედავ რამდენი ადამიანი მიყურებს, ამიტომ რაც მეტი მითუკეთესი. ჯერ კონცერტი არ დაწყებულა, კონცერტი იწყება 9:00 საათში. თუ ვინმე სჭირდება გამეორება, კიდევ ვიტყვი რომ აღნიშნავთ ევროპის საბჭოს თავმჯდომარე საქართველოს არჩევის საკითხს, რაც ნამდვილად არის საზეიმო და გასახარი. ვისაც არ უხარია, დარჩეს სახლში, იქნება ჩვენს გვერდით. ჩვენ გვეხარია. ყოველ შემთხვევაში მე აქ მოწყენილი ვერავინ ნახედა. სახე ჩამომდინარე და რა ვიცი ხო სად არის ჟურნალისტები კი არის ამ თავარი არტისტანაც ერთი მე ვარ თავარი რაღაც დაუშვათ და მეორე ეგენი არის ამ თავარი არხები კი არა და არხი და კაი ქართულით საუბრო აქეთაც ბევრი ხალხია მეგობრები როგორც ხედავთ ლომად ვარ ძალიან და მე და თავარი აქვს დრონი არა აქვს დრონი ზემო და მოგადაგოს ობრუნდები ახლა ისე ქვემო წამოვალ და ჩემს ნაცნობ მეგობრებს გადავაწყდები სანამ თორე აქედან გასვლა მე ვატყობ გამიჭირდება ადამიანთა რაოდენობა იმ გვარად იზრდება ხო რა მინდა და დაგეფიქსირებინა კიდევ ერთხელ რომ აი რო წერენ ხოლმე რომ იძულობითო და დაშინებითაა ხალხი მოყვანილია თუ ისეთ სახეებს დაინახავთ ვინმე რომ ვიღაცას
მსგავსი რა სახეზე ეთყობა მიხარით რა არ დავმალავ გამოვაჩენ მივალ ხა რა ვიცი ეგეც ვერავის ხედავდა აბა სად არის დაშინებული ბინარი როგორ მინდა ვიცოდე დალამბასი პატარა გოგონა აქ საყვარელი აი კიდე პაჭაჭა დახატული პაჭაჭა გაიხარე რა საყვარელი ხარ ოპა მე თუ დავიკარგე ვინმე მომძებნეთ საოთ ჩემიანების აზრიდან დროებით გაგემშვიდობებით მე ისევ მექნება პირდაპირი მიყვარხარ ძალიან და მიყვარს დღევანდელი დღეც